დღეს რიგაში ნატოს მინისტრერიალზე ალიანსის გენერალურმა მდივანმა და მინისტრებმა კიდევ ერთხელ გამოხატეს მხარდაჭერა ნატოს ასპირანტი ქვეყნის საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის და ევროატლანტიკური მისწრაფების მიმართ. ინფორმაციას საგარეო საქმეთა სამინისტრო ავრცელებს. რიგის სამიტის მსვლელობისას განსაკუთრებული ყურადღება დაეთმო რუსეთის აგრესიულ პოლიტიკასა და მისი ძალების მზარდ კონცენტრირებას უკრაინის საზღვართან. რუსეთის საოკუპაციო პოლიტიკაზე საუბრის კონტექსტში მოყვანილი იყო საქართველო და მისი ოკუპირებული ტერიტორიებიც. სამუშაო შეხვედრის დასრულების შემდეგ საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა განაცხადა, რომ მინისტერიალის ფარგლებში განიხილეს ის წინადადებები, რომელთაც საქართველო წარადგენს ნატოელი პარტნიორების წინაშე. როგორ აფასებენ მინისტერიალს საქართველოში, მოუსმინოთ პოლიტიკის მეცნიერებათა დოქტორს ალიკა გუჩუას. მნიშვნელოვან უნივერსიტეტ თუნდაც ნაბიჯად და ამავდროულად თუნდაც აი მხარდაჭერა დღესაც გამოხატავს ნატო საქართველოსადმი და უკრაინისადმი, როგორც ასპენ სახელმწიფოებისადმი. მათ შორის არ შეიძლება ჩვენ არ აღვნიშნოთ თუნდაც ნატოს გენერალურ მდივნის კონკრეტული თუნდაც პოზიცია და მესიჯი, რომელიც მან გააშკარა დღეს სამიტის დაწყებამდე, როდესაც მან ხაზი გაუსვა საქართველოს და უკრაინის უახლოეს პარტნიორებს შორის თქვათ ადგილს, რომელსაც თქვა მისივე თქმით საკმაოდ მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვთ ნატოს როგორც ოპერაციებში, ასევე თქვენს მისიების განხორციელების პროცესში.